გადაცემას წარმოგიდგენთ ბიბლუსი. წაიკითხეთ წიგნები, უკეთესად იქნები. Макулатура, ამერიკელი პოეტის, მწერლისა და პროზაიკოსის ჰენრი ჩარლზ ბუკოვსკის 64 გვერდიანი წიგნი. ჟანრი დეტექტიური რომანი. ეს არის ჟანრი, რომელიც არის სადღაც პოპკულტურასა და პოსტმოდერნს შორის, იმიტომ რომ ალბათ არც ერთს არ მიეკუთვნება. ყურადღებას იქცევს თავად ფორმატ ხრობისა, რომელიც ხო არა მხოლოდ ენობრივ თხრობას, ენობრივ ფორმას თხრობისას, არამედ სახეობრივ თხრობასაც პირველ რიგში და მოულოდნელობის, ასე ვთქვათ, ერთგვარი შოკის მომენტი, რომელსაც თითქმის ყველა თავში ატარებს ეს წიგნი. ორიგინალი დაწერილია ინგლისურად. მაკულატურის 80-მდე სხვადასხვა ენოვანი გამოცემა არსებობს. მათ შორისაა ქართულიც, რომელიც 2014 წელს ითარგმნა და გამოიცა ქართველი მკითხველისთვის. ეს ტექსტი ითარგმნა ძალიან კონკრეტული მიზნით. ეს არის პერიოდი, როდესაც ბუკოვსკის რომანი ჯერ კიდე არც ერთი არ არის თარგმნილი ქართულად, რამდენიმე მოთხრობაა თარგმნილი და რამდენიმე ლექსი. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ რომელიმე რომანი, ასე ვთქვათ, ბუკოვსკისა გვეთარგმნა. მე როგორც 90-იანების და 2000-იანების თბილისში და ზემოვედიში დაბადებულ და გაზრდილ ადამიანს, თქვათ, ის ჟარგუნი იქნებოდა ესა თუ ენობრივი ნიუანსები, რომელიც იყო, მაინც და მაინც დიდი პრობლემა არ შეუქმნია სიმართლე რომ გითხრათ. სტილისტური თვალსაზრისით მთავარი ამ ტექსტში არის ტექსტის მუსიკა, რომელსაც თუ დაიჭერ და ყარად დაიჭერ, მერე, ასე ვთქვათ, ენობრივი პრობლემებს ტექსტი აღარ შეგიქმნის. მაკულატურა ბუკოვსკის უკანასკნელი რომანია, რომლის წერაც ავტორმა 1991 წელს ძიმე ავადმყოფობის დროს დაიწყო და 1994 წელს გარდაცვალებამდე 2 თვით ადრე დაასრულა. რომანი ბუკოვსკის გარდაცვალების შემდეგ დაიბეჭდა და გამოცემისთანავე დიდი დაინტერესება გამოიწვია მკითხველში. უცნაური შემთხვევაა ეს წიგნი განსაკუთრებით, იმიტომ რომ ალბათ თუ რაღაც ასეთი დაყოფა არსებობს სამყაროში, ყველაზე დაბალი სტატუსის მქონე მკითხველი და ყველაზე მაღალი სტატუსის კონე მკითხველი, ეს არის რაც ორი ფენისთვის, ანუ ყველაზე დაბალისთვის და ყველაზე მაღალისთვის. საშუალო მკითხველი შეიძლება გაღიზიანდეს ჩემი აზრით ამაზე, მაგრამ ის ადამიანები, ვისაც ლიტერატურა ძალიან უყვართ და მიყვებიან ამ განვითარებას და ასე ის ადამიანები, ვინც ახლა იწყებენ ლიტერატურას, შეიძლება პირველი წიგნი იყოს ეს, აი ამ ორს მოეწონებას სევი და ქვევით, შუაში არ უნდა. ციგნის მიხედვით მოქმედება ამერიკაში ვითარდება, სადაც ცინიკოსმა ალკოჰოლის მოყვარულმა დეტექტივმა ცნობილი მწერლის სიკვდილის მიზეზი უნდა გამოიწვიოს. გამომძიებელ სამ საქმეს თავად სიკვდილი უკვეთავს. რომანის წერისას ავტორს წარმოდგენაც კი არ ჰქონდა, თუ რა ბედი ეწეოდა მთავარ გმირს დეტექტივ ნიკ ბილეინს. ავტორის სარკასტული და სკეპტიკური დამოკიდებულება წიგნის მიმართ რომანის სათაურში ეჩანს. ბუკოვსკიმ მაკულატურა ცუდად წერას მიუძღვნა. აქედან გამომდინარეობს რომანის სახელწოდებაც. როდესაც ბუკოვს კითხულობ, ხო, და პირველ როდესაც ბუკოვს გაიგონებ ეს საყიდლად მიდიხარ ამ წიგნის, არის ემოცია, რომ ეს ტიპი არის, რომელიც ცინიზმთან, ირონიულ მიდგომებთან ასოცირდება და რა თქმა უნდა, ის არ არის, რა თქმა უნდა, პირველი ცინიკოსი, ვინც ცინიზმს და ირონიას იყენებს, რა თქმა უნდა, ლიტერატურაში, მაგრამ ის ნამდვილად პირველი იყო, ვინც როგორც აქამდე ლიტერატურას და კულტურას შეხედა ცინიკურად. მანამდე შეიძლება იყვნენ პერსონაჟების მიმართ ცინიკურები, ირონიული, ან რაც თემის მიმართ, მაგრამ ეს ადამიანი იყო, რომელიც შეიძლება პირველად შეხედა ყველაფერს იმ ლიტერატურას, რაც მანამდე იყო ცინიკურად და ეს არის ალბათ მთავარი ნიშა ბუკოვსკის. მის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო ჯამბაზია ლიტერატურაში. და თან ხო სიტყვა ჯამბაზი ყველაზე უფრო უკეთ შეესაბამება ალბათ იმას, რასაც ის ლიტერატურაში აკეთებს. რომანი აგებულია სიტუაციებად, სცენებად. თითოეულ სცენას მოულოდნელი ერთი შეხედვით სრულიად წარმოუდგენელი დასასრული აქვს. მაკულატურა სავსეა მინიშნებებითა და სიმბოლოებით, რომელთაგან არც ერთი ფაქტობრივად თავისი პირველადი მნიშვნელობით არ გამოიყენება. ციტატებით, თავისი სახეებით და სიუჟეტებით, რომელსაც ბუკოვსკი იყენებს თავის წიგნში, ის ალბათ უფრო მეტად კლასიკური ლიტერატურის ნაწილია, ვიდრე ვთქვათ რაიმე ისეთის, რაც ჯერ ჩვენ არ გვინახავს, ან მკითხველს არ გაუგონია და არ წაუკითხავს.
მიიჩნევა, რომ მის წიგნში წარმოჩენილი პრობლემები ავტორის რთული ბავშვობიდან იღებს სათავეს. ბავშვობაში ის ხშირად ხდებოდა მამის მიერ ფიზიკური და მორალური ძალადობის მსხვერპლი, რის გამოც ახალგაზრდა ბუკოვსკი მორცხვი და სოციალურად გარიყული იყო. ადრეულ ასაკში ებრძოდა ალკოჰოლიზმს. სწორედ ამ პათოსითაა გაჟღენთილი მისი რომანი „მაკულატურა“. აღარასოდეს აღარ გინდება მისი წაკითხვა, თუ რაღაც მყარი მორალური ფასეულობების მქონე ადამიანი ხარ და ამბობ, რომ არა, ეს ჩემი არ არის და ვინ არის გიჟია სულელია და არ გჭირდება, ან თქვათ, თუ ხარ ცოტა, ასე ვთქვათ, მეტნაკლებად ამორალური ადამიანი, მაშინ თქვათ, ეს ყველაფერი შეიძლება იყოს ძალიან ახლოს. ბუკოვსკი ექვსი რომანის, ათასეულობით ლექსისა და ასეულობით მოთხრობის ავტორია. მისი მწერლობა სავსეა მშობლიური ქალაქის, ლოს-ანჯელესის სოციალური, კულტურული და ეკონომიკური პრობლემებით. სექსი, ალკოჰოლი, ნარკოდამოკიდებულება, უიღბლო ადამიანთა ყოველდღიური ცხოვრება ბუკოვსკის წიგნების მთავარი თემებია. ამავე საკითხებს ეხება ის მაკულატურაშიც. გადაცემას წარმოგიდგენთ ბიბლუსი. წაიკითხე წიგნები, უკეთესად იქნები.